შეერთებული შტატები და ევროკავშირი შეთანხმდნენ კოორდინირებულად გაუმკლავდნენ უკრაინისა და საქართველოს წინააღმდეგ რუსეთის აგრესიას. ამის შესახებ ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივან ენტონი ბლინკენისა და საგარეო საქმეთა და უსაფრთხოების პოლიტიკის საკითხებში ევროკავშირის უმაღლესი წარმომადგენლის ჯოზეფ ბორელის ერთობლივ განცხადებაში აღნიშნული, რომელიც ბრუსელში გუშინ გამართული შეხვედრის შემდეგ გავრცელდა. ენტონი ბლინკენმა და ჯოზეფ ბორელმა განაცხადეს, რომ ისინი მოწოდებულნი არიან ერთობლივად გაუმკლავდნენ რუსეთის რთულ ქცევას, მათ შორის უკრაინისა და საქართველოს წინააღმდეგ განხორციელებულ აგრესიას, ჰიბრიდულ საფრთხეებს, მათ შორის დეზინფორმაციას, საარჩევნო პროცესებში ჩარევას და მავნე კიბერსაქმიანობას. დოკუმენტში ნათქვამია, რომ ისინი ყოვლისმომცველი რეფორმების ხელშეწყობის მიზნით მჭიდრო თანამშრომლობას გააგრძელებენ ევროკავშირის აღმოსავლეთ სამეზობლოში სამხრეთ კავკასიის ქვეყნების ჩათვლით.